დაიწეროს თუ არა კონსტიტუციაში რომ ქორწინება მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ერთობა. კი, მე ვფიქრობ რომ მარტო ეგრე უნდა იყოს. Რა რაცხანაირად. რატო? რა ვიცი. არ უნდა ეწერას. იმიტომ რომ გამომდინარე იმიდან რომ არა მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ერთობა ითვლება სიყვარულად. ასე ვთქვათ, გენდერიდან გამომდინარე ადამიანები თვითონ ირჩევენ თავიანთ იქნება ეს გენდერული ორიენტაცია თუ სექსუალური ორიენტაცია, ამის მიხედვით კანონმაც არ უნდა ჩადგას ჩარჩოები, ასე ვთქვათ. უფრო რომ უნდა ეწეროს ქორწინება მამაკაცის და ქალის შორის უნდა იყოს, არა და სხვადასხვა ერებმა შორის, სქესებს შორის. ქალს ერთება ქალი და მამაკაცია ყოველთვის გამრავლების ერი. ჩემი აზრით უნდა შევიდეს ეს კანონი, რომ მხოლოდ ქალი და მამაკაცი უნდა დაქორწინდნენ და არა ერთსქესიანი ქორწინება უნდა არ უნდა იყოს დაშვებული საქართველოში. ჩემი აზრით არ უნდა იყოს მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ქორწინება. თითოეული ადამიანი როც არის დამოუკიდებელი, თავისი გადაწყვეტილება არის. იქორწინებს ქალი მამაკაცზე თუ ისევე ქალზე იქორწინებს. რავი, თითოეული ადამიანის გადაწყვეტილება არის ეს და თუ დემოკრატიას და დღეს ფიქრობ რომ თავისუფლება არის, უნდა იყოს თავისუფლება. ქორწინება თქმა უნდა უნდა იყოს ეს ქრისტიანთა ოსკრისტიანთა წარმომადგენლების და ჩემთვის მოუღებელი ეს ქრისტიანთა ქორწინება, რადგან ეს საქართველოა და არ არის მისაღები ეს ქრისტიანთა ქორწინება. არ ამგონი ალბათ არ უნდა ეწეროს. რატომ არ უნდა ეწეროს? აუ არ ვიცი, უბრალოდ მას ვფიქრო. ან შესაძლებელია რომ მამაკაცი და მამაკაცი დაქორწინდება? ე, რატომ არა? და ქალს შეეძლოს ქალზე დაქორწინება და მამაკაც შეეძლოს მამაკაცზე დაქორწინება. კი, მას ვფიქრობ მე, რომ შეიძლება. ჩემი აზრი ეგ არის, რომ მარტო მამაკაცი და ქალი ეგრე უნდა იყოს რა. არა, კაცი კაცთან ან ის ქალი ქალთან რა. ჩემი აზრით უნდა დაიწეროს, რადგან მარტო ქალი და მამაკაცი უნდა დაქორწინდნენ, არა თუ გოგო და გოგო, ან ბიჭი და ბიჭი. ჩემი აზრით იმიტომ რომ არ არის ჩემთვის მისაღები ეგ. ასე უნდა ეწეროს, დიო. რომ ქორწინება მხოლოდ მამაკაცსა და ქალის შორის ერთობა. რატომ? ხონაერად ვერ მიხვდები თავისუფლებას ვიფიქრო. იმიტომ რომ გათვალისწინებით ქართველობიდან, ტრადიციებიდან და არის